თითქმის მილიონი დოლარი ან უფრო მეტი ერთი დასპონსორებული პოსტისთვის სოციალურ ქსელში. კაილ ჯენერი, არიანა გრანდე, კრისტიანო რონალდუ, კიმ კარდაშიანი და სელენა გომესი. ყველაზე მაღალანაზღაურებადი ინფლუენსერების სიის სათავეში არიან. ციფრული მარკეტინგი თანამედროვე ტექნოლოგიურ ეპოქაში ბიზნესის განუყოფელი ნაწილი გახდა. როგორ მუშაობს ინდუსტრია საქართველოში? რამდენად შემოსავლიანი შეიძლება იყოს ციფრული კომუნიკაცია ქართველი ინფლუენსერებისთვის და რა თანხები იხარჯება მსოფლიოს მასშტაბით სოციალური ქსელების პლატფორმებით რეკლამის ეფექტური გავრცელებისთვის? ნახეთ თეო სირბილაძის სიუჟეტში. ეპოქა ციფრული, დრო აჩქარებული, კომუნიკაცია თვლადი და ადამიანები, რომლებაც წლების განმავლობაში საზოგადოების გარკვეული ნაწილის ნდობა და ინტერესი გარკვეული აქტივობებით დაიმსახურეს, რომელთაც თავიანთ ჯგუფებში აქვთ გარკვეული გავლენა და იწოდებიან ინფლუენსერებად. ციფრულ სამყაროში მათი აზრი, რეკომენდაცია, მათი შეხედულების გაზიარება გაყიდვების სტიმულირებისთვის, იმიჯისა და რეპუტაციის შექმნისთვის საკმაოდ მნიშვნელოვანი ბერკეტი გამოდგა. შესაბამისად, ბრენდები, კომპანიები და სერვისის მიმწოდებლები მომხმარებლებამდე მისასვლელად სოციალურ მედიას და ციფრულ გზებს ინფლუენსერების გავლით სულ უფრო აქტიურად იყენებენ. თავიდან როდესაც იუთუბერობა მომინდა ესე ვთქვათ და ვიდეო გადავიღე პირველი, საერთოდ იმის წარმოდგენაც კი არ მქონდა, რომ არა თუ რაღაცა თანხა და შემოსავალი მივიღო, არამედ საერთოდ რომ პროფესია შეიძლება და ეს ცალკე ყოფილიყო როგორც ასეთი იუთუბერი. საზღვარგარეთ ეს ყველაფერი უფრო მარტივად დასვლადია და ბევრ მილიონს უკავშირდება. ნებისმიერ ბიზნესს შეუძლია თუ სწორად და გააზრებულად გამოიყენებს ინფლუენსინგ მარკეტინგს, გამონახოს თავისთვის საინტერესო აუდიტორია ალბათ ჩვენთან. თუ სურვილი არის და мотиваცია, საქართველოშიც კი შესაძლებელია, თუნდაც იუთუბერობით ან არ ვიცი, ინსტაგრამერობით კონდეს იმდენი შემოსავალი, რომ მხოლოდ ამ ყველაფერს ან კონტენტის შექმნას დაუთმო დრო. ინფლუენსერი მხოლოდ ბრენდს არ წარადგენს, ის ყვება ამბავს მის შესახებ, ყვება საკუთარ გამოცდილებას. ტრადიციული მეთოდები და სტანდარტული სარეკლამო ტექსტები ახალ მოცემულობაში ნაკლებად მუშაობს. ახლა ყველაზე მიმზიდველი ბუნებრივობაა, შემოქმედებითობა, კრეატიულობა და მაღალი ემოციური ინტელექტი კი ყველაზე მეტად ფასობს. ქართული ინდუსტრია საერთაშორისო ტენდენციებს არ ჩამორჩება. ქართველი ინფლუენსერები საერთაშორისო ბრენდებისთვისაც შესამჩნევები და სასურველები არიან. თანამშრომლობ ძალიან ბევრ მსოფლიო წამყვან ბრენდთან, როგორებიც არის Yves Saint Laurent, Burberry Beauty, Jacques Mus, Farfetch, Ray-Ban, Victoria's Secret და ასე შემდეგ. ამ ყველაფერს ვთქვები სრული სერიოზულობით, დიდი პასუხისმგებლობით, ამოშვიდებ მთლიან დროს, ენერგიას, სიყვარულს და როგორც ჩვეულებრივი ადამიანები დილით დგებიან და მიდიან სამსახურში, ჩემ შემთხვევაში ზუსტად ესე არის, დილით ვდგები და ვახორციელებ იმიდებს, რაც წინა დღეს ჩამოწერილი მქონდა ჩემს წიგნებში. ეს ჯაჭვური რეაქციით, ესე ვთქვათ, გაკავშირებთ უფრო და უფრო კარგ ბრენდებთან და რა თქმა უნდა, ეს გახდება თქვენი მთავარი შემოსავლის წყარო. ყველა ინფლუენსერი თავის ფასს თვითონ ადგენს, შემოსავალი ცოტა არასტაბილური, თუმცა რიგ შემთხვევებში საკმაოდ სოლიდურია და ათასეულობით დოლარსაც აღწევს. ინფლუენსერი თვითონ განსაზღვრავს ითანამშრომლობს ბარტერით თუ მის გარეშე, თუმცა ქართულ ბაზარზე უკვე მეორე წელია არსებობს კომპანია, რომელიც ბიზნესს სწორი მარკეტინგული სტრატეგიის განსაზღვრაში ეხმარება და ურჩევს ინფლუენსერს, რომელიც მის პროდუქტს ან მომსახურებას საუკეთესო წარმოაჩენს. საკმაოდ სერიოზული შრომა არის ბლოგის წაყვანა, ძალიან დიდ დროის რესურსს მოითხოვს და სხვა რესურსებსაც. როდესაც ადამიანი ამას სერიოზულად ეკიდება და მთელ თავის გულსდებს ამ საქმეში, მასთან ძალიან კომფორტული არის მუშაობა. ჩვენი კომპანია ზუსტად ამას ეხმარება, რომ ძალიან ეფექტიანი იყოს ეს ხარჯვა, იმიტომ რომ თვითონაც შეუძლია ნებისმიერ კომპანიას დაუკავშირდეს ნებისმიერ ინფლუენსერს. თუმცა ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი გამოცდილება, თუ რომელი ინფლუენსერი უნდა იყოს გამოყენებული, რომელ არხზე, როგორი კონტენტი უნდა იყოს, რა მესიჯი უნდა იყოს. აი ეს არის გადამწყვეტი, იმიტომ რომ კონტენტი არის 80% როგორც წესი. მსოფლიო მასშტაბით ინფლუენსერ მარკეტინგში წლიური მონაცემებით ყველაზე ცოტა 10 მილიარდი დოლარი იხარჯება, თუმცა ეს მხოლოდ ის მაჩვენებელია, რომელსაც კომპანიები და ბიზნესები ნებაყოფლობით ააშკარავებენ, რეალური რიცხვები კი გაცილებით დიდია.